ჯამ წელი ადამიანი შეიძლება იყოს მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ მას აქვს შესაბამისი განათლების დონე. სქესობრივი განათლების დონე, იმიტომ სქესობრივი განათლების მაღალი დონე, ეს არის საუკეთესო საშუალება სექსუალური დისფუნქციების თავიდან აცილების, ანუ პრევენციის, პროფილაქტიკის და პროფილაქტიკას ერთად ყოველთვის უკეთესია ვიდრე ფორმალობა. პირველი აფიქრდება და მეორეც ერთი უფრო ეფექტურია ვიდრე ფორმალობა, უფრო მძიმეა და რთულია. შესაბამისად, ეს იგი სქესობრივი განათლების მაღალი დონე, დასრული პიროვნებისა, ეს არის იმისი გარანტია, რომ უკეთესად მოახერხებს მათი სექსუალური დისფუნქციების, სქესობრივი დარღვევების თავიდან აცილებას. საქართველოს მოქმედი კანონმდებლობით, ხო? სასამართლოს გადაწყვეტილების არსებობის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეს 16 წლის ასაკში ორივე სქესისას შეუძლია დაიწყოს სქესობრივი ცხოვრება ქორწინებაში და ქორწინებამდე არავინ არავის არ უშლის ხელს. მაგრამ კანონით ვიზარდით, კანონმდებლობა ესე დაადგინა. მაშასაც ახლა თუ საქორწინო ასაკი გასაშვებია იყოს 16 წელი, შეიძლება 16 წელს მიღწეულმა მოზარდმა არ მიიღოს ეს ინფორმაცია და ესეთი განათლება. ეს ხო დაუშვებელია, ეს ხო დანაშაულია. 16 წლის მოზარდი სასწავლოს საქართველოში დღეს, სკოლაში ხო? მაშასაც სკოლაში უნდა იყოს შესაბამისი დისციპლინა. გარდა ამისა, ეხლა ისმება საკითხი, რომ საი დელიკატური საკითხია, ხო, დელიკატური კითხვები, მაგალითად, ბავშვი შეიძლება კითხო, საიდან გავჩნდი მე? კომბოსტოში გიპოვეს, ხო? წერო მომიტანა. ნუ ეს არის იდიოტების ეს პოზიციით ხო ესე. იდიოტური ეს თავის თემა. რა თქმა უნდა, და ამათონ საფეთ მისაღები ფორმით უნდა ითქვას სიმართლე, ხო? ხო და ეს ვინ უნდა გააკეთოს? ესე იგი ფაქტობრივად სქესობრივი აღზრდა სად იწყება? იქ სადაც იწყება ჩვეულებრივი აღზრდა ყველანაირი, არა მარტო სქესობრივი, ანუ ყველა სახის აღზრდა სად იწყება? ენაცო. ოჯახში. ოჯახში, ხო? სხვა საქმეა, რომ ვინც უნდა აკეთოს ესა ოჯახმა, დედამ და მამამ, ის არის თვითონ მეც არის და სქესობრივად გაუმართლებელი. ამიტომ პირველი ნაბიჯი უნდა იყოს ზუსტად ტრენინგები მშობლებს. ამაში უნდა მონაწილეობდნენ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად განათლების სამინისტრო. ყველაზე ცუდი ის არის, რომ საქართველოში ამ თემაზე ვინც უნდა ზრუნავდეს და ფიქრობდეს, არ ფიქრობს. და ეს არის? პირველ რიგში ჯანდაცვის დაცვის სამინისტრო. საერთოდ ბოლო 30 წლის მანძილზე მეც ვერაფერს ვერ ვხედავ ჩვენ. აი ამას ვხედავ. უმეცრებას, არაპროფესიონალიზმს, ნეპოტიზმს, აგრესიას, პოლიტიკურ ანგაჟირებულობას, არაპოლიტიკურ საკითხებში და სქესობრივი განათლება რა პოლიტიკური საკითხია კაცო. ადამიანის ჯანმრთელობა შეიძლება იყოს პოლიტიზირებული და პოლიტიკური სპეკულაციების ასე ვთქვათ, სადანი? აი ამაზე მეტი ნუ სიმდაბლე რა არის. ესეც კეთდება, რამდენი წინდა. და რეალური ზრუნვა ხალხის ჯანმრთელობაზე რჩება, ესე იგი შესაბამისი ინსტანციების პირველ რიგში მთავრობა მოხსნებულობაში მათი ყურადღების მიღმა. იმის გამო კი არა, რომ ხალხი ეჯაროებათ, აა შეიძლება ძალიანაც უყვარს. მაგრამ არა კვალიფიკაცია და პროფესიონალიზმი ამ საკითხში ყოველ შემთხვევაში და ჩვენ პროფესიონალებს არა, მათ შორის მე ჩემთან პროფესიონალად მიმაჩნიან. არაფერს არ მოკითხებიან, არ აინტერესებს ჩვენი აზრი. მაგალითი, რამდენი წგინდათ? მაგრამ აი ყველაზე მკაფიო მაგალითს გეტყვით, რაც გააკეთა საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტრომ. კლინიკური სექსოლოგია, როგორც საექიმო დარგი, სასერტიფიკაციო, ასე ვთქვათ, დარგი, გააუქმა. აი ეს ისინი მსჯელობენ, ის გერმანიაში არ არის სექსოლოგიის სპეციალობა და მე საპასუხო კითხვას ვაძლევ. გერმანიის დონეზე ვართ ჩვენ სქესობრივი განათლების მხრივ? აი რომ მივალთ იმ დონემდე, მე გააუქმე რა. ხალხი არის უმეცარი. არ მარტო ხალხი, ლიდერშიპიც უმეცარია. აი მაგალითად, ჩვეულებრივი კარგი ტონა თითლება საქართველოში, როდესაც საკითხი დგება დაუშვათ მაგ თემაზე, არა, მაგალითად ამ თემაზე როცა მიდის ხოლმე საუბარი, ანაპირებს ვინმე საუბრის დაწყებას, ლაპარაკი არის აკადემიურ საუბარზე, იმაზე კი არა, უხამსობაზე კი არა და
უხამსობით არის სავსე ჩვენი მედია. მაგრამ ახლა პარაკია სერიოზულ კონტექსში როცა მიდის ლაპარაკი კლინიკურ სექსოლოგიაზე, კლინიკურ სექსოლოგიაზე, კარტონა თითქმება ქირქილი. სისილი. რა სასაცილო. რა არის სასაცილო? ადამიანის გამრავლება არის სასაცილო, ერის მომავალი და ასე ვთქვათ, დემოგრაფიული ვითარება საგანგაშო სასაცილოა? ადამიანის ტრაგედია, თითოეული ადამიანის და უამრავი ათასობით ადამიანების, ეს სასაცილოა?